გამარჯობათ, მე ქართველი ემიგრანტი ვარ. საქართველოში არასტაბილური და დაბალი შემოსავლის გამო იძულებული გავხდი გამხდარიყავი ემიგრანტი. მაგრამ ვიზა ლიბერალიზაციის წყალობით მე უპრობლემოდ შემოვედი ევროპაში, მივიღე სამსახური და ვცხოვრობ. ვიზა ლიბერალიზაციის წყალობით მე შემიძლია წელიწადში რამდენჯერმე ჩამოვიყვანო ჩემი შვილი, მოვისიყვარულო და დავაბრუნო საქართველოში მშვიდობით. ვიზა ლიბერალიზაციის წყალობით ჩვენ შვილებს შეუძლიათ მიიღონ ევროპული განათლება, იმოგზაურონ ევროპაში და ვისაც სჭირდება მიიღოს ევროპული სამედიცინო დახმარება. მაგრამ ქართული ოცნება, ეგრეთ წოდებული ჩვენი მთავრობა, ყველაფერს აკეთებს, რომ დაგვაბრუნოს უკან, ჭაობში, რუსეთში. გამოიღვიძე საქართველო, ნუ იქნები მძინარე მდგომარეობაში, ნუ შეუშლით ჩვენ შვილების ნათელ მომავალს, რომ მიიღონ ევროპული განათლება და იცხოვრონ ნათელ, გაბრწყინებულ ევროპულ საქართველოში.